გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. გადაცემას გაუძღვები მე, მარიამ ტაკიძე. შეგახსენებთ, რომ გარდა სატელევიზიო ეთერისა, გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება შეგიძლიათ ჰეშტეგის Facebook გვერდზე. აქვე მოგწერთ ის საკითხები და თემები, რაც თქვენთვის საინტერესოა ან ფიქრობთ, რომ დამატებით ყურადღება საჭიროებს. ახლა კი გაგაცნობთ დღევანდელ თემებს. Референдумы Украинис оккупиребул 4 регионში, ნაწილობრივი мобилизация და შედეგი, миграция, რუსეთის გეგმა და მისი გავლენა მსოფლიოს უსაფრთხოებასა და დღის წესრიგზე. ბელარუსის პრეზიდენტის ალექსანდრ ლუკაშენკოს ვიზიტი რუსეთის მიერ ოკუპირებულ აფხაზეთში და პოლიტიკური კლასის რეაქცია. ამ საკითხებს მიმოვიხილავთ ბიზნა ლებაინძესა და დავით ბრაგვაძესთან ერთად, ასევე მოგიყვებით აჭარული ხის მეჩეთების ფოტო გამოფენისა და პეტიციაზე, რომელიც ქართული კულტურული მემკვიდრეობის აჭარის მუსლიმური საკულტო ნაგებობების დაცვას ისახავს მიზნად. ახლა კი წარმოგიდგენთ პირველ ჰეშტეგს და სტუმარს. 30 სექტემბერს მოსკოვში წითელ მოედანზე მზადდება მიტინგი, კონცერტი უკრაინის 4 ოლქის, დონეცკის, ლუგანსკის, ხერსონისა და ზაპაროჟიეს ანექსიის აღსანიშნავად. ეგრეთ წოდებული რეფერენდუმები ამ ოლქების რუსეთის შემადგენლობაში შესასრულად 23-27 სექტემბერს ჩაატარეს. საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის უფროსი მკვლევარი ბიძინა ლებაინძე ყავს ჩართვაში სტუმრად. Сорет бизнесთან ერთად მიმოვიხილავთ გასული კვირის საყურადღებო და მნიშვნელოვან პოლიტიკურ ამბებს. ბიძინა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ბიძინა, როგორც ტექსტშიც აღნიშნეთ, უნდა დავიწყოთ საუბარი ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის შეჯამებით. როგორც მედია საშუალებებით გავრცელდა ინფორმაცია, რეფერენდუმი ტარდებოდა კარდაკარ, შეიარაღებული სამხედრო პირები დადიოდნენ და ასე ვთქვათ, პირდაპირ გამოკითხვით აგროვებდნენ ხმებს. საინტერესოა, როგორც ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის ჩატარების წინ მწრები მოვლენები, ასევე უშუალოდ 23-27 სექტემბრის ამ დღეების განმავლობაში რა ფორმატით, როგორ ჩატარდა ეგრეთ წოდებული რეფერენდუმი და რა შედეგები გამოცხადდა? დიახ, ამ რეფერენდუმი, ეს პრინციპში ფიქტიური რეფერენდუმი იყო, რა თქმა უნდა, ნუ ამის ლეგალობას არავინ აღიარებს. თავისთავად და რეფერენდუმის შედეგად სავარაუდოდ ეს 4 ოლქი მოხდება მისი რუსეთის მიერ ანექსირება, გამოცხადება რუსეთის ტერიტორიის ნაწილად და ასევე საყურადღებოა, რომ შემდეგ ამ ტერიტორიებზე რუსეთის პერსპექტივიდან გავრცელდება ასევე რუსეთის ბირთვული დოქტრინა, რომ თქვა თავდაცვითი ომის შემთხვევაში რუსეთს აქვს ბირთვული იარაღის გამოყენების უფლება. ეს რა თქმა უნდა თავისთავად კონფლიქტის კიდევ უფრო მეტად ესკალაციის მცდელობა რუსეთის მხრიდან და ესკალაციის შემდეგ საფეხურზე გადაყვანა კონფლიქტისა, თვითონ უკრაინისთვის ბევრს არაფერს ცვლის, მათი სამხედრო მიზნებისთვის ბევრი არაფერი იცვლება, დასავლეთისთვის რა თქმა უნდა ეს კიდევ ერთი წითელი ხაზის გადაკვეთა რუსეთის მხრიდან, ამით ფაქტობრივად ძირი ეთხრება დღეს არსებულ მსოფლიო წესრიგს, რომელზეც დგას დასავლეთის უსაფრთხოება და მისი კეთილდღეობა, და ამიტომ ჩვენ არ უნდაველოდოთ დასავლეთის მხრიდან კლაიმე დათმობას ან უკან დახევას ამ შემთხვევაში. შედის მათ სტრატეგიულ ინტერესში, რომ შეინარჩუნონ დღევანდელი მსოფლიო წესრიგი და ამის დასამარების უფლებას ასიმარტივად რუსეთს არ მისცემენ, ამიტომ დაველოდოთ საპასუხო ზომებს. ასევე აქ მოქმედებს დომინოს პრინციპიც, მაშინ როდესაც ერთხელ უკვე გააკეთა რუსეთმა ასეთი რამ და თუ ერთხელ გაოვა, შეიძლება შემდეგაც გაოვიდეს და სადღაც შეიძლება სადარი წითელი ხაზი არავინც, შეიძლება ერთჯერ დღეს ვთქვათ იგივე ნატოს და ევროკავშირის ქვეყნებსაც მიადგეს და მსგავსი ულტიმატუმები წაუყენოს, იგივე ვთქვათ ბალტიის ქვეყნებთან მიმართებით, უჭირავს რუსეთსაც თვალი ამ ხრი. დიახ, ბიძინა, თქვენ აღნიშნეთ მსოფლიო დღის წესრიგს, როგორ აისახება ერთგვარად ყოველივე. ასევე საინტერესოა თავად რუსეთის ომზე უკრაინაში რა შედეგები ექნება, როგორც თავდაპირველად გავრცელდა ინფორმაცია, 30 სექტემბერს უნდა ჩატარებულიყო მიტინგი, კონცერტი ამ შედეგების აღსანიშნად, ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის შედეგების აღსანიშნად. შემდეგ კი გავრცელდა ინფორმაცია, რომ დუმის წევრები შეხვდებოდნენ ხვალ 30 სექტემბერს
ამბობს პუტინს. პარალელურად ნახეთ ზელენსკის განცხადება, უკრაინის ეროვნული უშიშროებისა და თავდაცვის საბჭოს საგანგებოს ხდომა ჩაინიშნა ხვალისთვის. მანამდე კი პრეზიდენტ ზელენსკის განცხადება იყო ასევე, რომ ეგრეთ წოდებული რეფერენდუმების გამო რუსეთთან რაიმე სახის დიპლომატიური მოლაპარაკებები, ასე ვთქვათ, აღარ იქნებოდა. შესაბამისად საინტერესოა რუსეთის ომზე უკრაინაში როგორ აისახება და რა იქნება შემდგომში. ეს ნაბიჯი, რა თქმა უნდა, ამცირებს ამ ეტაპზე მაინც ომის რაიმე ფორმით შეჩერების ან დიპლომატიური გადაწყვეტის მიღების შანსებს ორივე მხრიდან, მათ შორის, რა თქმა უნდა, უკრაინის მხრიდან და ასევე დასავლეთის მხრიდან და რუსეთის მხრიდანაც. ანუ რუსეთი მიდის ესკალაციაზე და როგორც ჩანს ამ ეტაპზე არ აინტერესებს, ვთქვათ, არ არის დაინტერესებული ომის დეესკალაციით და შეჩერებით. თვითონ ოპერატიულ და ტაქტიკურ დონეზე მნიშვნელოვან გარდატეხას, რა თქმა უნდა, არ შეიტანს ეს ომის მსვლელობაში და რუსეთი რეალურად სამხედრო ტაქტიკური თვალსაზრისით ცუდ დღეშია ამ ეტაპზე, განიცადა ერთი მნიშვნელოვანი მარცხი, თქვა, ჩრდილოეთ ფრონტზე. ასევე ახლა მიდის უკრაინის კიდევ ერთი კონშეტევა მეორე მიმართულებით და ამის გამოსახილით შეიძლება იყოს ეს ესკალაცია, რასაც აკეთებს რუსეთის ხელისუფლება ერთი მხრივ, თქვა, რამ რეფერენდუმების მოწყობით და უკრაინის ტერიტორიების ანექსით, მეორე მხრივ ასევე გამუდმებული ბირთვული იარაღის შანტაჟით, როგორც უკრაინის, ისევე დასავლეთის მიმართ. რა შეეხება ნაწილობრივი მობილიზაციის გამოცხადებას და შემდგომში განვითარებულ მოვლენებს, თავდაპირველად რუსეთის სხვადასხვა ქალაქში საპროტესტო აქციები იყო შესამჩნევი, ასე ვთქვათ, თუმცა შემდეგი დღეების განმავლობაში რუსეთის მოსაზღვრე ქვეყნებთან ვიხილეთ მრავალრიცხოვანი, მრავალკილომეტრიანი რიგები. რუსეთის მოქალაქეები როგორც ცდილობენ, ასე ვთქვათ, ქვეყნის დატოვებას, რიგებია მრავალკილომეტრიანი ასევე ზემოლარსის გამშვებ პუნქტ თან ბოლო მონაცემებით რუსეთის მოქალაქეების რიცხვი ბოლო პერიოდში 40-45%-ით გაიზარდა, რომლებიც საქართველოში შემოსვლას ცდილობენ, შემოდიან, ასე ვთქვათ. კონკრეტულმა ქვეყნებმა აღარ მიიღეს რუსეთიდან გამოსული მოქალაქეები. დღეს მაგალითად ფინეთმა მიიღო მსგავსი გადაწყვეტილება და როგორც მსოფლიო ლიდერებმა განაცხადეს, ყველა ქვეყანამ თავად უნდა დაადგინოს მისთვის უსაფრთხო რეჟიმი. ბოლო დღეების განმავლობაში გაკეთდა განცხადება იმის შესახებ, რომ საქართველოს ხელისუფლება საზღვრის ჩაკეტვას არ აპირებს. ოპოზიციის მხრიდან გაჟღერდა ინიციატივა როგორც საზღვრის ჩაკეტვის, ასევე გარკვეული მოსაკრებლის დაწესების შესახებ. თქვენი შეფასებით, როგორი იქნებოდა, ასე ვთქვათ, ფრთხილი და საქართველოს ეროვნული უსაფრთხოებიდან გამომდინარე გადაწყვეტილება, პოლიტიკა საქართველოს მთავრობის მხრიდან? ნუ ფაქტი არის ის, რომ რუსეთი, როგორც წესი, ხშირად იყენებს ხოლმე საკუთარი ქვეყნის მოქალაქეებს, ვთქვათ, სხვა ქვეყნებში პროვოკაციებისთვის და სიტუაციის ასარევად. ხო, ამის ბევრი მაგალითი გვაქვს, არა მარტო მის მეზობელ ქვეყნებში, არამედ, ვთქვათ, იგივე ევროკავშირის ქვეყნებში, ბალტიისპირეთის ქვეყნებში ჰქონდა რამდენიმე მაგალითი, იგივე დასავლეთ ევროპის ქვეყნებში, მაგალითად გერმანიაში. ამიტომ ზოგადად რუსეთის მოქალაქეების მასობრივი შემოდინება საქართველოში არის, რა თქმა უნდა, სერიოზული რისკების შემცველი და ეს არის რუსეთის ჰიბრიდული ომის ერთ-ერთი მთავარი იარაღი და ამიტომ საჭირო არის ამ რისკების ძალიან გონივრული მართვა საქართველოს უწყებების მიერ. არ არის არანაირი გარანტია, რომ თქვა, ნებისმიერი ინციდენტი რუსეთის მოქალაქეების მიმართ არ იქნება გამოყენებული პროვოკაციების, და თვითონ თქვა, რომ რუსეთი არ მოაწყობს პროვოკაციას და შემდეგ გამოიყენებს ამას, თქვა, რაიმე სამხედრო პროვოკაციისთვის. და სწორედ ამის გამოც, ალბათ, ყველა ქვეყანამ, რომელსაც აქვს გარკვეული უსაფრთხოების პრობლემა რუსეთთან, გადაწყვიტა საზღვრების ჩაკეტვა, ხომ? ფინეთი ახსენეთ თქვენ, იგივე ბალტიისპირეთის ქვეყნები და ასე შემდეგ. საქართველოსთვისაც ალბათ ერთი მსხვილი უნჯობესი იქნებოდა, რომ რაღაც შეზღუდვები შემოეღო, რომ ეს სიფრთხილეც გასაგები, რასაც ხელისუფლება იჩენს, საქართველო განსაკუთრებით მოწყვლადია, თქვა, რუსული შესაძლო სამხედრო აგრესიის მიმართ და უნდა ეს თუ მოხდება, უნდა მოხდეს ძალიან ესე დიპლომატიური, ფრთხილი ფორმით, რომ ამან არ გამოიწვიოს რაღაც პროვოკაცია რუსეთის მხრიდან. თუმცა, რა თქმა უნდა, გარკვეული შეზღუდვების დაწესება ამ შემთხვევაში გონივრული იქნებოდა საქართველოს ხელისუფლების მხრიდანაც. მოსაკრებელს არ ვიცი მეტი და არ ვეთანხმები, მაგრამ შეზღუდვა არის აუცილებელი.
და ასევე ნუ ის ნაკადი რაც უკვე საქართველოს შემოვიდა, ესეც ერთი ფსკრი, რა თქმა უნდა, რისკების შემცველია, თუმცა ნუ ალბათ მათი ნაწილი უკან აღარწევა და საჭირო არის ასევე ხანგრძლივადიან პერსპექტივაში მათი გარკვეული ფორმით და დოზით ინტეგრირება ქართულ საზოგადოებასთან, რომ არ წარმოიშვას შემდეგ. დისკუსია ასევე ბიძინა მიმდინარეობს იმის შესახებ, უნდა განიხილებოდნენ თუ არა ეს ადამიანები ლტოლვილებად, ადამიანებად, რომელთაც დახმარება სჭირდებათ, დასავლეთშიც გაიყო აზრი, მაგალითად რუსეთის მოქალაქეების მიღება არ მიღებასთან დაკავშირებით. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა განაცხადა, რომ შეიფარებდა ომს გამოქცეულ რუსებს, იზიარებს ამ პოზიციას ევროკავშირის გარკვეული ქვეყნები. თქვენ როგორ ხედავთ, რომელი მიდგომა, ასე ვთქვათ, გონივრული და პრაგმატული, და ასევე საქართველოსთან მიმართებით, როდესაც რუსეთის მიერ ტერიტორიები არის ოკუპირებული, აქაც მოსახლეობის განწყობა გაიყო ორად, ერთის მხრივ სენტიმენტები, მეორეს მხრივ, ასე ვთქვათ, მოწინააღმდეგეები არიან ადამიანები, რომლებმაც უშუალოდ განიცადეს, ასე ვთქვათ, რუსეთის აგრესია, საკუთარი გამოცდილება აქვთ. შესაბამისად, ამ ფაქტების გათვალისწინებით უფრო ვრცლად რომ მიმოვიხილოთ, რომელი იქნებოდა ჩვენ შემთხვევაში გონივრულიც და პრაგმატულიც. გასაგებია ეს ჰუმანიტარული განწყობები და სენტიმენტები, თუნდაც ვთქვათ, დასავლეთის წრეებში. საქართველოს არის ამ გვინდა რომ იყოს ცივილური სამყაროს ნაწილი და ამიტომ ჩვენ გვყავს გარკვეული ვალდებულებები, თუმცა საქართველოს ასევე აქვს განსაკუთრებული მოწყვლადი მდგომარეობა, განსაკუთრებით უსაფრთხოების მხრივ, ამიტომ ის რაც შეუძლია გააკეთოს თქვა გერმანიამ ამ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა თქვა რომ მიიღოს რუსეთის მოქალაქეების გარკვეული მასა, ჩვენ ამას უნდა მოვეკიდოთ უფრო მეტი სიფრთხილით. ასევე, ну, ხო, გასაგებია რომ ეს ადამიანები გაურბიან მობილიზაციას და რუსეთის ჯარში გაწევას, თუმცა რამდენად არის მასა, თქვათ, თვითონ რუსეთის ხელისუფლების წინააღმდეგი და რუსეთის ომის წინააღმდეგი, უკრაინის წინააღმდეგ, ჩვენ ამის მტკიცებულება არ გვაქვს, ხო? ამის კონტროლი არ ხდება რეალურად. ამიტომ, ну, იმ მდგომარეობაში, საქართველოა დაწყებული, თქვათ, ოკუპირებული ტერიტორიებიდან დამთავრებული 1000 სახის ჰიბრიდული თუ სხვა სახის საფრთხით, რაც მომდინარეობს რუსეთიდან, თქვათ, ის რომ განაცხადოს საქართველოს ხელისუფლებამ, რომ თქვათ, რაღაც გარკვეულ შეზღუდვებს იღებს, ამას რაიმე სახის უარყოფითი გამოხმაურება ჩემი აზრით არ მოყვება. ბიძინა, ასე კითხები, თქვენც დაიწყეთ ამის შესახებ საუბარი და კითხები გაჩნდა, თუ როგორ ხდება მოქალაქეთა, რუსეთის მოქალაქეთა შემოშვება, არ შემოშვების გადაწყვეტილების მიღება ადგილზე. ვრცელდება ცნობები, რომ ჩრდილო კავკასიელებს საქართველოში არ უშვებენ და ისინი დღეების განმავლობაში ნეიტრალურ ტერიტორიაზე რჩებიან. თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ თემასთან დაკავშირებით და რატომ ხდება ასე ეს საკითხიც რომ მიმოვიხილოთ? მეც იმდენ ინფორმაციას პრობაბლიტეტად ამდესაც რაც თქვენ ზანეთ, ან იანუ მოვისმინეთ, რომ გარკვეული სელექცია ხდება, ზოგი ამას ხდება სელექცია, თქვათ, ვის შემოუშვებენ და ვის არა, ზოგადად ეს ინდივიდუალურ ხდება ამის გადაწყვეტა საზღვარზე მესაზღვრეების მიერ. თუმცა ხო, ნუ თუ ასეთი ფაქტია, რა თქმა უნდა, არ არის კეთილგონივრული. მაგრამ ხო ზოგადად ამ ასეთი სელექციის ნაცვლად, ანუ როგორც აღნიშნეს, საჭირო არის ზოგადად სახელმწიფოს დონეზე, ცენტრალურ დონეზე რუსეთიდან მომდინარე ნაკადების დარეგულირება, ან საუკეთესო შემთხვევაში მათი გარკვეულად შეზღუდვა, მაგალითად ზოგიერთ ქვეყანას, ფინეთს ან ბალტიის ქვეყნებს აქვთ გარკვეული გრადაცია, ხო, მიღებული, თქვა, უშვებენ იმათ, ვისაც აქვს სამუშაო ვიზა ან სტუდენტური ვიზა, მაგრამ სხვა ჯგუფებს, მოქალაქეებს არ უშვებენ. შესაძლებელი იქნებოდა ასეთი გრადაციის მიღება ასევე ცენტრალური ხელისუფლების დონეზე და ეს აგვარიდებდა შემდეგ აიმ ნეგატიურ გამოხმაურებას, რაც არის, თქვა, დღეს ჩრდილო კავკასიელების მიმართ. უნდა კითხოთ მობილიზაციის, ნაწილობრივი მობილიზაციის წინააღმდეგ საპროტესტო გამოსვლებზეც, რა ეტაპზეა რუსეთში? პირველი დღეების განმავლობაში უფრო აქტიურად ვრცელდებოდა მედია საშუალებებით კადრები რუსეთის სხვადასხვა ქალაქიდან საპროტესტო გამოსვლების შესახებ. ამ ეტაპზე რა ხდება, თუ ფლობთ ინფორმაციას, თუ მხოლოდ ქვეყნის დატოვება დარჩა რუსეთის მოქალაქეების ამ კონკრეტულ ნაწილს ალტერნატივად, და ასევე რა ხდება, საინტერესო რა ხდება ჩრდილოეთ კავკასიის რესპუბლიკებში, მაგალითად აქტიური გამოსვლები იყო საქართველოს მოსაზღვრე დაღესტანში?
ზოგადად მობილიზაციის გამოცხადება, რა თქმა უნდა, პუტინის რეჟიმისთვის არ იყო ოპტიმალური გამოსავალი და იგი იძულებული გახდა რეალურად გამოეცხადებინა მობილიზაცია იმის გამო, თუ რა ხდება ფრონტის ხაზზე და ეს, რა თქმა უნდა, გამოიწვევს გარკვეულ კმაყოფილებას რუსეთში, არ აისახება დადებითად თქვა რუსეთის ხელისუფლების რეიტინგზე და შეიძლება გარკვეული თქვა აღელვებაც გამოიწვიოს მოსახლეობაში და უკმაყოფილება, რაც გამოეხატება ასეთ სპორადულ აქციებში, დემონსტრაციებში, თქვათ პიკეტირებაში, დაუმორჩილებლობაში, ის მაგალითებიც იყო ჩრდილოეთ კავკასიის რესპუბლიკებში, დაღესტანში მაგალითად. თუმცა საბოლოო ჯამში ამ ეტაპზე სამწუხაროდ მე ვხედავ იმის პოტენციალს რუსეთის მოსახლეობაში, რომ მათმა გამოსვლებმა რაიმე გავლენა იქონიოს რუსეთის ხელისუფლების ქმედებებზე და მათი გამოსვლებით რაიმე რეალურად შეიცვალოს რუსეთის პოლიტიკაში, ან თქვა რუსეთის მთავრობამ შეცვალოს თავისი გადაწყვეტილებები. ამის საკმარისი პოტენციალი არ ჩანს, თუმცა თუ თქვა ეს კმაყოფილება გაგრძელდება და თქვა სხვა მასშტაბებს მიიღებს, შემდეგ შეიძლება ამის პოტენციალიც გამოჩნდეს. თუმცა დღეს არ ჩანს იმის შესაძლებლობა, რომ ამ პროტესტებმა რაიმე ცვლილება მოიტანოს. და ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ ასევე ბირთვული იარაღის გამოყენების, ერთ გვარ მუქარა შანტაჟთან დაკავშირებით და ასევე ბოლოთოების განმავლობაში აქტიურად განიხილებოდა ელექტრონული ალტერნატიული მილსადენების ამუშავების ფაზა. რამდენიმე დღის წინ ჩვენ ნახეთ აფეთქების ინციდენტი. რასთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე? იყო თუ არა ეს ერთგვარი პროვოკაცია და ბირთვული იარაღს რაც შეეხება, რას შეიძლება ველოდოთ, თუ კი გავითვალისწინებთ მიმდინარე მოვლენებს და მოცემულობას? რაც შეეხება Nord Stream-ის გასადენების აფეთქებას, ნუ ამაზე დღემდე არავის აქვს ზუსტი პასუხი, თუ რადგან ამის უკან და ვინ მოაწყოს დივერსია. რა თქმა უნდა, ბევრი ხელშიშველს რუსეთისკენ, მათ შორის დასავლეთში და მათ შორის გერმანიაშიც. დანუ ერთ-ერთი არგუმენტი, თუ რატომ მაწყობდა რუსეთს ამის აფეთქება, იყო ისე და ისე დაშინება და შანტაჟი დასავლეთისა, რომ მათ შეესწევთ უნარი რეალურად მნიშვნელოვანი ზიანი მიაყენონ დასავლეთის კრიტიკულ ინფრასტრუქტურას, მათ შორის ენერგო ინფრასტრუქტურას, და ეს იყო ერთგვარი გაფრთხილება, რომ მათ შეუძლიათ, ასე ვთქვით, სხვა მილსადენების ან სხვა კრიტიკული ობიექტების დივერსია. რაც შეეხება ბირთვული იარაღის გამოყენების საფრთხეს, საჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ საუბრობთ ბირთვული იარაღის გამოყენებაზე. რა თქმა უნდა, მასშტაბური ბირთვული ომის საფრთხე უფრო ნაკლები აქვს, ძირითადად იგულისხმება ტაქტიკური ბირთვული იარაღის გამოყენება რუსეთის მიერ ლოკალურად უკრაინაში. და ამის რა შეიძლება იყოს შემაკავებელი ერთგვარად, რომ ეს ვთქვათ მუქარა რეალობაში არ განვითარდეს, განხორციელდეს? მე ასაც ვადევნებ თვალს დასავლეთში მიმდინარე დისკუსიებს. ამის საპირწონედ სავარაუდოდ დასავლეთი, ну им уале შემთხვევაში თუ ასეთი ამ განხორციელდება ან თუ მოქარები მოიმატებს, სავარაუდოდ არ იქნება დასავლეთის მხრიდან ბირთვული რაიმე სახის ბირთვული პასუხი, დასავლეთი უპასუხებს კონვენციურად. თუმცა კონვენციური, ანუ არაბირთვული ომის და დაპირისპირების თვალსაზრისითაც დასავლეთის უპირატესობა იმდენად დიდია, რომ მათ კიდე უფრო მეტად შეუძლიათ დააზარალონ თქვა რუსეთის ოპოზიციების ზოგადად ომში და ასევე ზოგადად რუსეთის ეკონომიკური და ფინანსური და პოლიტიკური პოზიციები. მაგალითად, უკრაინას ჯერ კიდევ ნელი ტემპებით მიეწოდება დასავლური იარაღი, იგივე და მთელი არსებობს მთელი რიგი თავდასხმითი შეიარაღება, რასაც დღემდე არ აწვდიან უკრაინას, ხო? იგივე ტანკებით დაწყებული სხვადასხვა სახის შეიარაღებით დამთავრებული. შეიძლება შემდეგ ყველა ეს ტაბუ მოიხსნას და უკრაინის შეიარაღება კიდევ უფრო სწრაფი ტემპებით წავიდეს. ასევე შეიძლება დამატებითი სანქციები დაუწესდეს რუსეთს და კიდევ უფრო ცუდ დღეში აღმოჩნდეს მისი ეკონომიკა. ასევე არამხოლოდ დასავლეთი იქნება უკმაყოფილო ზოგადად, შეიძლება უკმაყოფილება მოიცვას რუსეთის მიმართ კეთილგანწყობილი ქვეყნებზე, როგორიც არის მაგალითად ჩინეთი ან ინდოეთი, ხომ? რომლებიც რეალურად დაინტერესებული არიან იმით, რომ ბირთვული იარაღი არ იქნას გამოყენებული უკრაინაში, იმიტომ რომ ეს ასევე საფრთხეს უქმნის, თქვათ, ბირთვული გაუცელებლობის რეჟიმს და ამის შედეგად, თქვათ, შეიძლება სხვა ქვეყნებმაც მოინდომონ ბირთვული იარაღის წარმოება, ხო? მაგალითად, იგივე იაპონია, რომელიც ჩინეთის მეზობელია და ჩინეთს ეს, რა თქმა უნდა, არ აწყობს. ამიტომ რეალურად თითქმის მთელი მსოფლიო არის დაინტერესებული იმით, რომ ბირთვული ესკალაცია არ მოხდეს უკრაინაში და ნუ ეს იძლევა იმის იმედს, რომ შესაძლოა ამან შეაკავოს, თქვათ, პუტინის რეჟიმი, რომ მან არ მოახდინოს ტაქტიკური
ბირთვული იარაღის გამოყენება. მადლობა ბიძინა გადაცემაში ჩართვისთვის, ეგრეთ წოდებული რეფერენდუმი, მობილიზაცია და რუსი მოქალაქეების მრავალკილომეტრიანი რიგები ლარსზე. ამ თემების ირგვლივ ვესაუბრებოდით ბიძინა ლებანიძეს, ის საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის უფროსი მკვლევარია. ახლა კი უნდა გადავიდეთ შემდეგ თემაზე, სოლიდარობის თემის ორგანიზებით 26 სექტემბერს ბათუმში აჭარული ხის მეჩეთების ფოტო გამოფენა გამართა. გამოფენის მიზანი ქართული ისლამური კულტურული მემკვიდრეობის დაცვა და პოპულარიზება გახდა. უფრო მეც, როგორც გამოფენის მნიშვნელობის, ასევე აჭარის მუსლიმური საკულტო ნაგებობების დაცვის საჭიროების შესახებ შემდეგი სიუჟეტიდან გავიგებთ. მე ვარ ნესტან ანანიძე, სოლიდარობის თემის თანადამფუძნებელი და დღეს ვაწყობთ ესე არაჩვეულებრივ გამოფენას აჭარული ხის მეჩეთების, რომელიც უნიკალური ქართული ისლამური მემკვიდრეობა არის. დღეს აქ წარმოდგენილია 30 ფოტო, რომელიც ასევე ჩვენი თემის და ჩვენი გუნდის წევრების მიერ არის გადაღებული. მოგეხსენებათ, რომ აჭარა თავის თავში გულისხმობს მრავალფეროვნებასაც ჩემთვის განსაკუთრებით, იმიტომ რომ აქ წარმოდგენილი არიან მრავალფეროვანი რელიგიური თუ ეთნიკური წარმომავლობის ხალხი. ძალიან მნიშვნელოვანია და ღირებული ეს დღე, იმიტომ რომ როგორც მითხრეს, პირველი შემთხვევა არის, როდესაც იმართება ქართული აჭარული ხის მეჩეთების გამოფენა. წლების განმავლობაში ის მეჩეთები, რომლებიც აქ არის წარმოდგენილი და სხვებიც, რომლებიც აქ არ არის წარმოდგენილი, იყო მხოლოდ ხალხისთვის და სახელმწიფოსთვისაც მხოლოდ საკულტო ნაგებობები და შესაბამისად ჩვენმაც ვერ ვხედავდით ვერც აჭარის რაღაცა ტურისტული ვიდეოების თუ რუკების და ასე შემდეგ, აი ამ პრეზენტაცია არ ხდებოდა მათი, ხო, ამ მეჩეთების და ჩვენთვის ეს უცნაური იყო, იმიტომ რომ როდესაც ახალგაზრდებმა დაუფიქრდით, მივხვდით რომ ეს არის უნიკალური საუკუნოვანი 2-3 ერთი საუკუნის ხელნაკეთები, რომლებიც გააკეთეს ადგილობრივებმა, ადგილობრივმა ხალხმა და ლაზმა ოსტატებმა და ეს იყო ულამაზესი, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ მას წარმოვაჩენდით პირად გვერდებზე, ხო, სოციალურ მედიაში იწვევდა გამოხმაურებას საკმაოდ დიდი რაოდენობით. გადავწყვიტეთ, რომ უფრო მეტად ყოფილიყო რეპრეზენტირებული პირველ რიგში ეს მეჩეთები როგორც ქართული ეროვნული კულტურული მემკვიდრეობა და მეორე მხრივ მომხდარიყო მათი რეაბილიტაცია, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც მართალია ხულოში ადგილობრივი მოსახლეობა უვლის ამ მეჩეთებს, თუმცა სხვაგვარი მოცემულობა არის ქედაში, შუახევში მაგალითად, სადაც მრევლი არის მცირე, ან არ არის საერთოდ და აქედან გამომდინარე მეჩეთები არის დანგრევის და განადგურების პირას და ის უნიკალური ხეზე კვეთის რაღაცა ეს ნიმუშები იკარგება და ნადგურდება. და მათ შორის სახელმწიფოს მხრიდანაც არ ხდება მზრუნველობა და ჩვენი მიზანია, რომ ეს პრობლემა წარმოვაჩინოთ. იქიდან გამომდინარე, რომ ეს ურთიერთობა ორმხრივი არ არის და მეჩეთების აღქმა თუ ეს ქართული ჯამეები რას წარმოადგენს, ეს არის ამ კითხვაზე პასუხი არ აქვს როგორც ადგილობრივებს ხშირ შემთხვევაში, ასევე სახელმწიფოსაც, ხო? აქედან გამომდინარე, ხშირად ადგილობრივების მხრიდან არ ცოდნიდან გამომდინარე, რომ არ შეიძლება ამას თვითნებურად ჩაერიო და რაღაცა დააზიანო. აქედან გამომდინარე, ხშირად სამწუხაროდ ხდება ასეთი ფაქტებიც, რომ ნადგურდება სწორედ ადგილობრივების მხრიდან არასწორი ჩარევით. თუმცა მზრუნველობა ყველაზე მეტი მათი მხრიდან არის მაინც. მაგალითად, აქ არის წარმოდგენილი მეძიბნას მეჩეთი, მეძიბნას ჯამე, რომლის მოსახლეობაც და მრევლიც ითხოვს, რომ მიენიჭოს კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი. აი ეს არის მაგალითად და შეგიძლიათ აქაც ნახოთ, რამდენად ქართული ორნამენტებით არის ეს ჯამე გაფორმებული. სამწუხაროდ ის ჯამეებიც, რომლებსაც აქვთ, ხო, სტატუსი, ისინიც მაინც განადგურების პირას არის. ანუ ეს სტატუსი ფორმალობაა და მაინც არ ხდება მზრუნველობა. მაგალითად, აი აქ ჩვენს საინფორმაციო ფლაიერზე წარმოდგენილი არის ზვარის მეჩეთი, ჯამე, რომლიდანაც თქვენ წარმოიდგინეთ, მოიპარეს კიდეც აი ამ ნაკვეთიდან ერთი ორნამენტი, ადგილზე ყოფნის დროს გითხრეს ეს და წლების განმავლობაში იყო სახურავის გარეშე. რის გამოც ეს უნიკალური ხეზე კვეთის ორნამენტები განადგურდა, აი თქვენ შეხედავთ
და საჭიროებს სასწრაფო რეაბილიტაციას და კონსერვაციას, რა თქმა უნდა. Пирадат чемთვის ჯამე წლების განმავლობაში, როდესაც მე ბავშვობაში დავდიოდი, ლოცულობდი და ზრდასრულობაში, ხო, როდესაც დავდიოდი და ვლოცულობდი, ეს იყო ჩემთვის რაღაცა სიმშვიდის სულიერი რაღაცა სულიერი განყოფილების ნაწილი და ამხრივ აღვიქვამდი მას. თუმცა წლების განმავლობაში, როდესაც მე ეს არის უფრო გააზრების პროცესი, ხო? პროცესი და როდესაც მე სხვანაირად შევხედე, ჩემთვის ის უკვე გახდა არა მხოლოდ საკულტო ნაგებობა, არამედ როგორც ეროვნული ღირებულების კულტურული მემკვიდრეობა, იმიტომ რომ ამაზე წავაწყდი წინააღმდეგობას, რომ თითქოს ეს არ არის ქართული, თითქოს ეს არ არის ქართული ეროვნული კულტურა, არამედ ის არის სხვისი, სხვა ქვეყნის და კვლავ თურქეთთან მიბმის ცდელობები, ხო? მაშინ, როდესაც ეს ადგილობრივი მოსახლეობის ნაშრომი არის. სახელმწიფო და თქვათ სააგენტო, რომელსაც ევალება ამ მეჩეთების მოვლა პატრონობა, ისინი საერთოდ ვერ ხედავენ ამ მეჩეთებს. ერთი მხრივ საინტერესოც არის, იმიტომ რომ გარე ინტერიერი ეს მეჩეთები არის ჩვეულებრივი აჭარული ხის სახლი. თუმცა შიდა ინტერიერი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან განსხვავებული. როდესაც ჩვენ მივანიშნებთ თუნდაც ადგილობრივ თვითმმართველობას ან სააგენტოს, როგორც ცენტრალურს, ისე ავტონომიურ რესპუბლიკას, მათი მხრიდან თითქოს რაღაც გაოცება არის, როგორ შეიძლება ამის წარმოდგენა როგორც ეროვნული კულტურული მემკვიდრეობის. და ჩვენი პეტიციაც, რომელიც შევიტანეთ სოლიდარობის თემა საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოსთან მხარდაჭერით და თანამშრომლობით, პეტიციაც ეხება სწორედ ამ საკითხს. რომ ჩვენ გვინდა აჭარის უმაღლეს საბჭოში, სადაც პოლიტიკა დგება, ხომ, რეგიონის მასშტაბის და მნიშვნელოვანი ორგანო არის ზოგადად პოლიტიკის წარმოების, თითოეულმა დეპუტატმა გაიაზროს, თუ რა არის ეს მეჩეთი, როგორც ადგილობრივებისთვის, ისე სახელმწიფოსთვის. და ჩვენი მიზანია, რომ ერთი მხრივ, სწორედ ახლა მიმდინარე ბიუჯეტის ფორმირების დროს, შესაბამისად გამოიყოს თანხა ბიუჯეტიდან და შედგეს, მოხდეს სრულად აღრიცხვა მეჩეთების სრულყოფილად და შეიქმნას რაღაცა მუშაობის სტრატეგია, დოკუმენტი, სადაც განსაზღვრავენ თუ როგორ აღადგინონ ეს განადგურების პირას მყოფი მეჩეთები და როგორ იზრუნონ მათ. სოლიდარობის თემის ლოგოზე გამოსახული არის ხე, რომელიც აღებული გვაქვს ხულოს მუნიციპალიტეტის სოფელ ბეღლეთის ჯამედან და ეს არის ერთ-ერთ კედელზე გამოსახული და ამით ჩვენ სოლიდარობის თემს, როგორც იცით, ეს არის რეგიონული ახალგაზრდული სამოქალაქო საზოგადოება და გვინდოდა რომ გამოგვეხატა როგორც ადგილობრივი კულტურა ამ ჩვენს ლოგოში, ისე ერთი მხრივ ეს ადგილობრივი კონტექსტი და მეორე მხრივ პრობლემის ხე, რომ ჩვენ მუშაობთ თემში არსებულ პრობლემებზე ხის ფესვებიდან, ხო, რაც არის პრობლემის გამოწვევი მიზეზი. აფხაზეთისთვის დიდი ხნის ნანატრი და ძალიან სასურველი სტუმარი. ამ სიტყვებით მიიღო ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა ასლამ ჟანიამ ბელარუსის ლიდერი ალექსანდრ ლუკაშენკო. მედია საშუალებებში გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, ბელარუსის პრეზიდენტი ოკუპირებულ აფხაზეთში პუტინთან შეხვედრის შემდეგ ჩავიდა და ვიზიტის ფარგლებში მათ სამომავლო კავშირების გაღრმავება განიხილეს. ლუკაშენკოს ბჟანიამ ბიჭვინთის სახელმწიფო აგარაკზე უმასპინძლა, აღსანიშნავია, რომ ბოლო თვეების განმავლობაში ბიჭვინთი სწორედ ამ ტერიტორიით არის დაინტერესებული რუსეთის ფედერაცია და უშუალოდ პუტინი. ლუკაშენკოს ვიზიტს გამოეხმაურა საქართველოს მთავრობა ღარიბაშვილის განცხადებით, ოკუპირებულ აფხაზეთში ლუკაშენკოს ჩასვლა ეწინააღმდეგება საერთაშორისო სამართალს. პრეზიდენტმაც დაგმო ლუკაშენკოს ვიზიტი საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში პროტესტის ნიშნად. ბელარუსის ელჩი ანატოლი ლისი დაიბარეს. თემაზე სასაუბროდ ჩამოგვიერთდება დავით ბრაგვაძე, ანალიტიკოსი უსაფრთხო ების საკითხებში. დავით, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. მოგესალმებით, მოგესალმები ჰეშტეგის მაყურებლებს. დავით, საუბარი უნდა დავიწყოთ სწორედ ლუკაშენკოს ვიზიტით, ეგრეთ წოდებული ვიზიტით ოკუპირებულ აფხაზეთში, სადაც ურთიერთობის გაღრმავების მოტივი დაასახელა სწორედ ამ ვიზიტის მიზნად. პოლიტიკური პერსპექტივით რომ შევაფასოთ ლუკაშენკოს ჩასვლა ოკუპირებულ აფხაზეთში, რატომ ახლა და რას ნიშნავს ეს ვიზიტი, რა მინიშნებები ამოიკითხება, რა გახდა უფრო მეტად ნათელი და რა კითხვები გააჩინა ყოველივე?
კი ბატონო, ნუ პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ აუცილებლად, რომ ნამდვილად უპრეცედენტო მოვლენაა, თუ შევხედოთ გაეროს წევრი სახელმწიფოს ლიდერი პირველად ეწვია საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებს. ნუ ცხადია, რომ ხა ბევრი უკვე დასავლეთში, ბევრ ქვეყანაში ლუკაშენკო არალეგიტიმურ მმართველად განიხილება, მაგრამ მიუხედავად ამისა, იმ ფონზე, როდესაც საქართველოს თითქოს ძალიან კარგი ურთიერთობები ჰქონდა ბელარუსთან, მათ შორის საქართველოს ხელისუფლებამ და ზოგადად ქართულმა პოლიტიკურმა წრეებმა ნაკლები ყურადღება მიაქციეს იქ ბოლო არჩევნებს, არავის უღიარებია პრინციპში აქ ტიხანოვსკაია ბელარუსის ლეგიტიმურ მმართველად და ლუკაშენკოსთან ის თბილი და მეგობრული ურთიერთობები შევინარჩუნეთ. თუ გავიხსენებთ, რომ ის ორჯერ ეწვია თბილისში პრეზიდენტ მარგველაშვილს, ამის ფონზე ცოტა უცნაური კონტექსტია ნამოვარდნილი და ცალსახა და არამეგობრული. მე ვიტყოდი, ცოტა მტრული ნაბიჯით იყო მისი მხრიდან, რომელიც გადაიდგა ძალიან უპრეცედენტო, ძალიან მოულოდნელი და შესაბამისად ამან გააჩინა ბევრი კითხვის ნიშანი, რატომ ახლა, მაინც და მაინც და რას უნდა ნიშნავდეს ეს. ბევრი ფიქრობს, მათ შორის მეც, რომ შესაძლოა მოახლოვდა ის დრო, როდესაც ბელარუსი მეტად არის მზად აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებელ სახელმწიფოებად აღიარებისთვის. შესაძლებელია ამას მოყვეს ისიც, რომ მან აღიაროს რუსეთის მიერ ოკუპირებული უკრაინული მიწები რუსეთის ტერიტორიად. თუმცა არსებობს მეორე მოსაზრებაც, გაჩნდა ეს მეორე მოსაზრებაც ამ ვიზიტის შემდეგ, რომ ეს პირდაპირ უკავშირდება იმ ადგილს უშუალოდ, რომელსაც ლუკაშენკო ეწვია. საუბარია ბიჭინთვის სამთავრობო და აგარაკებზე, რომელთაც თქვენც აღნიშნეთ, რომ ძალიან დაინტერესებულია რუსეთის პრეზიდენტი, რომელიც ძალიან მტკივნეული საკითხია აფხაზური საზოგადოებისთვის. მათ უმრავლესობას უბრალოდ არ სურთ, რომ ეს აგარაკები გადასცენ რუსეთის ფედერაციას საკუთრებაში და სულ ცოტა დრო დარჩა იქამდე, სანამ ამ საკითხს აფხაზეთის ეგრეთ წოდებული პარლამენტი განიხილავს და მოახდენს ამ ხელშეკრულების რატიფიცირებას ან არ მოახდენს. და იმ ინფორმაციით, რაც ჩვენ ამ დრომდე გვაქვს, საკმარის ხმებს ასლამჯანია ვერ აგროვებს იმ პირობებშიც კი, როდესაც უმრავლესობაში მისი მომხრეები არიან ადგილობრივ პარლამენტში. შესაბამისად შეიძლება ჩაითვალოს, რომ ამ ვერსიასაც აქვს ცხადია თავისი არგუმენტები და შესაძლებელია ზუსტად ამ საკითხის განსახილველად ყოფილიყო ჩასული ლუკაშენკო აფხაზეთში, იმიტომ რომ მას პრინციპში არანაირი მინიშნება ღიად არ გაუკეთებია იმაზე, რომ ბელარუსი აპირებს აფხაზეთის დამოუკიდებლობის აღიარებას. მეტიც, მან პრინციპში რაღაც გაიმეტა კიდეც ასეთი არამეგობრული ვიზიტის ფარგლებში საქართველოს ყოფილი მმართველების მიმართ რაღაც პოზიტიული შეფასებები გააჟღერა, რაც ცხადია კონტექსტიდან ამოვარდნილი იყო. არავის ეს შეფასებები ცხადია ახლა არ აინტერესებს ამ ვიზიტის ფონზე, მაგრამ მას ცუდად არ მოუხსენიები არც ქართველები და არც საქართველოს ხელისუფლება მის კომენტარებში. შესაბამისად ძნელი სათქმელია ამ ყველაფრიდან გამომდინარე რა იყო მთავარი მიზანი. ერთი კი ნათელია, რომ ეს არ იყო ლუკაშენკოს პირადი გადაწყვეტილება, თვითონაც აღიარა, რომ პრინციპში თავისი უფროსი ძმის პუტინის დავალებით იყო ჩასული ამ შემთხვევაში. თუმცა დავით, დღეს უკვე გავრცელდა ინფორმაცია, პესკოვმა ისაუბრა ამის შესახებ, რომ პუტინთან შეხვედრის დროს უშუალოდ არ ყოფილა საუბარი ლუკაშენკოსთან ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ. შესაბამისად კიდევ ერთხელ ჩნდება კითხვები. ლუკაშენკომ განაცხადა, რომ პუტინთან საუბრის შემდეგ გადაწყვიტა ოკუპირებულ აფხაზეთში ვიზიტი და რაც შეეხება აღიარება არაღიარების საკითხს, ამ მხრივ საინტერესოა, რომ წლების წინ ის ამბობდა, რომ თუკი აღიარებდა ოკუპირებული ტერიტორიების დამოუკიდებლობას, ევროკავშირიდან მიიღებდა ბელარუსი მორიგ სანქციებს. ამჟამად რა ხდება? აღარ არის გარკვეული შიში სანქციების მიმართ საერთაშორისო პოლიტიკა, საერთაშორისო არენაზე როგორ გამოჩნდება, ეს უკვე, თქვათ, აღარ არის ბელარუსისთვის
მნიშვნელოვანი და მეორე მხრივ ასევე დაიწყე ერთგვარად ამ თემაზე საუბარი ის გარემო, ვინ, როგორ და რა გარემოში შეხვდა ადგილზე ოკუპირებულ აფხაზეთში ლუკაშენკოს, რას გვეუბნება და რა დამატებით ინფორმაციას შეიძლება გვაწვდიდეს ამ ვითარების შესახებ. კი ბატონო, საკმაოდ ძველი კითხვა, ვეცდები არ გამომრჩეს ამ კითხვის არც ერთი ასპექტი, თუ გამომრჩა შემახსენეთ აუცილებლად. პირველ რიგში პესკოვით დავიწყოთ, არ აქვს პრინციპში მნიშვნელობა რას გვეთქვის პესკოვი, იმიტომ რომ ბოლო წლებში განსაკუთრებით ჩვენ მისი არაერთი განცხადება მოგვისმენია და შემდგომში გვინახავს საპირისპირო ამ განცხადებების ფაქტები სხვაგან იყო, პესკოვის განცხადებები სხვაგან, ამიტომ მე არ ვთვლი რომ აბსოლუტურ ჭეშმარიტებად უნდა მივიღოთ კრემლის პრეზიდენტის განცხადებები და უაპელაციოდ უნდა ვენდოთ იმას იმ სიტყვებს, რაც მან გააჟღერა. მე დარწმუნებული ვარ, რომ სოჩი, როდესაც პუტინი და ლუკაშენკო შეხვდნენ ერთმანეთს, იქ საუბარი იყო აფხაზეთსაც და არ მგონია, რომ ლუკაშენკოს ასე ვთქვათ, თვითშემოქმედება ყოფილიყო ამ ეტაპზე აფხაზეთში ვიზიტი. ეს ვიზიტი დიდი ალბათობით, ძალიან მაღალი ალბათობით იყო შეთანხმებული და მეტიც იყო იძულებული რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტის მხრიდან. ამაში რატომღაც მთელი რიგი ფაქტორების გათვალისწინებით მე ეჭვი არ მეპარება. რაც შეეხება ლუკაშენკოს წარსულში გაკეთებულ განცხადებებს, აკაც პრინციპში როგორც პესკოვზე, აკაც უნდა გავიმეოროთ ის, რომ ლუკაშენკო ხშირად აკეთებს რაღაც განცხადებებს და შემდგომ მისი ქცევები არის ხოლმე ამ განცხადებებისგან აბსოლუტურად განსხვავებული. ის აქამდე მყარად იდგა არაღიარების პოლიტიკის მხარეს დეკლარირებულად, როგორც აღმოჩნდა, ის ხშირად ხდებოდა ხოლმე საქართველოს ექსპრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილს, როდესაც ჰქონდა ამ საკითხებზე საუბარი. როგორც აღნიშნეთ, თბილისში მისი ვიზიტებიც ნახეთ და ის განცხადებები, რასაც ის მაშინ აკეთებდა, რომელშიც სხვათაშორის ხაზგასმით აღნიშნავდა, რომ საქართველოში ახალგაზრდობაში ერთხელ იყო ნამყოფი, მაგრამ აფხაზეთში და უხარია, რომ ახლა თბილისიც ნახა. და ამ ეს განცხადება ცხადყოფდა, რომ ის დეკლარირებულად აღიარებდა აფხაზეთ საქართველოს სუვერენულ ტერიტორიად. Ну, ახლა ცხადია, რომ ამ ყველაფრის შემდეგ ცოტა მოულოდნელი იყო ბევრისთვის მისი ვიზიტი, იმიტომ რომ წინასწარ პრინციპში არანაირი ინფორმაცია ჩვენ ამ ვიზიტის შესახებ არ გვქონია. რაც შეეხება სანქციებს, ბელარუსი უნდა გვესმოდეს ყველას, რომ არის გამოუვალ მდგომარეობაში ახლა. ის პრაქტიკულად ცდილობს, რომ არ იყოს, მაგრამ პრაქტიკულად არის მხარე რუსეთ-უკრაინის ომში. ის არის ერთადერთი სახელმწიფო ამ ეტაპისთვის, რომელიც ღიად პირდაპირ უჭერს მხარს რუსულ აგრესიას უკრაინაში და არის მონაწილე ამ ომის. დროის საკითხია ალბათ, როდის გახდება იძულებული, რომ უშუალოდ ცოცხალი ძალით ჩაერთოს ამ კონფლიქტში. შესაბამისად მგონია, რომ ისედაც უცნაურია, როდესაც მთელი რიგი სანქციები, რაც რუსეთის ფედერაციას აქვს დაწესებული, არ ვრცელდება ბელარუსზე. სანქციების შიში, რა თქმა უნდა, ლუკაშენკოს აქვს, თუმცა ისიც გასათვალისწინებელია, რომ ბოლო არჩევნების შემდეგ ლუკაშენკო გარკვეულ ვალშია პუტინთან. პრინციპში შეიძლება ვთქვათ, რომ რუსეთის ძალოვანმა სტრუქტურებმა შეუნარჩუნეს მას ხელისუფლება მას შემდეგ, რაც დიდი ანტისამთავრობო გამოსვლები იყო ბელარუსში, როდესაც ხალხი აპროტესტებდა არჩევნების გაყალბებას და მიიჩნევდნენ, რომ სვეტლანა ტიხანოვსკაიამ გაიმარჯვა ამ არჩევნებში. პირველი რეალური სერიოზული გამოწვევა იყო ლუკაშენკოსთვის, როდესაც ის რეალურად დადგა ხელისუფლების დაკარგვის საფრთხის წინაშე და მას ამ ხელისუფლების შენარჩუნებაში დაეხმარა პუტინი. ყველას გვახსოვს, როგორ დარბოდა თვითონ ხელში ავტომატით და ემუქრებოდა საკუთარი ქვეყნის მოქალაქეებს განადგურებით. ამიტომაც მთელი რიგი, ახლა ლუკაშენკოსთვის მთავარია ამ ეტაპზე შეინარჩუნოს ხელისუფლება და შემდეგ იფიქრებს ალბათ იმაზე,
როგორ არიდოს თავი, ან როგორ გაუმკლავდეს დაწესებული დამატებითი სანქციების შედეგებს. დავით, აქვე გკითხავთ, აუცილებლად დავუბრუნდებით წინა კითხვებს, თუმცა სვეტლანა ციხანოვსკაია ახსენეთ და ბოლო ორი დღის განმავლობაში გაკეთებული განცხადებების შესახებ უნდა გკითხოთ. ერთი, რომელიც შეეხებოდა იმ თემას, რომ ლუკაშენკოს ეს ვიზიტი არ გამოხატავს ბელარუსი ხალხის ნებას და ასევე დღეს უკვე ტევ პირველთან გაკეთებულ განცხადებაში ინტერვიუში თქვა, რომ სიფრთხილის პოლიტიკა, რომელიც საქართველოს მთავრობას ბელარუსის მიმართ აქვს, ჩავარდა. ამ განცხადებებს როგორ შეაფასებდით? ვეთანხმები სვეტლანა ციხანოვსკაიას, რა ვიცი, სხვადასხვანაირი სპელინგი ამ შემთხვევაში, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ვეთანხმები მის შეფასებას იმასთან დაკავშირებით, რომ ცხადია, ლუკაშენკო დიდი ხანია არ გამოხატავს ბელარუსის მოსახლეობის ნებას და ის პრინციპში არ არის ამ ქვეყნის ლეგიტიმური მმართველი და არ შეიძლება ჩვენ ბელარუსი ხალხის ნებას ურულად აღვიქვათ მისი განცხადებები და მოქმედებები, რომელსაც ის აკეთებს ბოლო პერიოდში. ასევე ნაწილობრივ ვეთანხმები იმ განცხადებასაც, რომელიც თქვენ შემდგომში აღნიშნეთ, ანუ იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს ხელისუფლების სიფრთხილის პოლიტიკა ბელარუსთან ჩავარდა, თუმცა მე ვიტყოდი, რომ ლუკაშენკოს ვიზიტმა ძალიან კაფიოდ გამოაჩინა ის, რაც აქამდეც ძალიან ნათელი იყო, ის რომ ჩავარდა საქართველოს ხელისუფლების ეგრეთ წოდებული რუსეთის არგაღიზიანების პოლიტიკა. მე ამას უფრო ჩავთვლიდი რუსეთის არგაღიზიანების პოლიტიკის ფიასკოდ, ვიდრე ბელარუსთან რაღაც სიფრთხილის პოლიტიკის ფიასკოდ, იმიტომ რომ განსაკუთრებით უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ ის რიტორიკა, ის ქმედებები, რაც საქართველოს ხელისუფლებამ აირჩია, არ ჯდება არანაირ ლოგიკაში, არ ჯდება უკრაინის სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის მოქმედების ლოგიკაში და ის, რომ ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ ესეთი ბოლომდე ნეიტრალური პოზიცია დაგვეჭირა და თითქოს უკრაინის ომი, უკრაინაში მიმდინარე რუსული აგრესია საქართველოსთან არაფერ შუაში არ იყო, ამის ჩავარდნის კაფეო ილუსტრაცია ის ვიზიტი, რომელიც ნახეთ ჩვენ 28 სექტემბერს აფხაზეთში ბელარუსის პრეზიდენტის. რაც შეეხება უშუალოდ ბელარუსთან საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკას, ის მთლიანად მოტივირებული იყო არაღიარების პოლიტიკის ლოგიკით და მიგვაჩნდა და ალბათ ახლაც მიაჩნია საქართველოს ხელისუფლებას. იქიდან გამომდინარე, რომ მთელი რიგი განცხადებების მიუხედავად რაღაც მწვავე ნაბიჯებზე, ამ შემთხვევაშიც განსაკუთრებით მწვავე ნაბიჯებზე საქართველოს ხელისუფლება არ წასულა. საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ ბელარუსს არ ეღიარებინა აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობა და შესაბამისად ის სიფრთხილე, რომელსაც იჩენდა ლუკაშენკოს რეჟიმის მიმართ, ერთადერთი ამითი იყო განპირობებული. ცხადია, რომ ამ ვიზიტმა ამ პოლიტიკის მარცხით გაჩვენა სამწუხაროდ. მე ვთვლი, რომ არაღიარების პოლიტიკა არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული საგარეო პოლიტიკური მიმართულება, რაც ამ ქვეყანას აქვს 2008 წლის მერე და მიმაჩნია, რომ აბსოლუტურად წარმატებული პოლიტიკაა იმის მიუხედავად, ბელარუსი აღიარებს თუ არ აღიარებს აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობას, ის დარჩება წარმატებულ პოლიტიკად მომავალშიც. უბრალოდ მგონია, რომ ხანდახან ზედმეტად იკეტება ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი საგარეო პოლიტიკა და ჩვენი მიდგომები ზოგადად რაღაც ჩარჩოებში და მე ვთვლი, რომ ბოლო არჩევნების შემდეგ, რომელიც ჩვენ ბელარუსში ვიხილეთ და იმ გამოხმაურების შემდეგ, რაც ამ არჩევნებს ჰქონდა დასავლეთში, ბელარუსის ან ლუკაშენკოს ბელარუსის აღიარებას არანაირი ფასი აღარ ჰქონდა და ჩვენ შეგვეძლო უფრო ღირსეული პოზიცია დაგვეკავებინა ბელარუსთან მიმართებაში, ისევე როგორც შეგვეძლო და შეგვიძლია უფრო ღირსეული პოზიცია გვეკავოს უკრაინაში მიმდინარე რუსულ აგრესიასთან დაკავშირებით. ეს ზედმეტი სიფრთხილე და ხანდახან სიფრთხილე, რომელიც გადადის უთავმოყარეობაში, მე არ მიმაჩნია სწორად და ამ კონტექსტში ცხადია, რომ ბელარუსის ლეგიტიმურად არჩეული ხელმძღვანელის პოზიციას ვიზიარებ. დავით, უკვე თამდე გამოხმაურებას როგორ შეაფასებდით საქართველოს მთავრობის წევრების მხრიდან? ძირითადად გვესმის საერთო მესიჯი, რომ ამ ეგრეთ წოდებულ ვიზიტს ექნება უმკ
უმკაცრესი რეაგირება რა შეიძლება იგულისხმებოდეს უმკაცრეს რეაგირებაში და პრაქტიკაში რა იქნებოდა ასე ვთქვათ დაუყოვნებლივი როგორი რეაქცია იქნებოდა შესაფერისი ამ სიტუაციიდან გამომდინარე ხო აქ პირველ რიგში აღნიშნავ რომ ეს კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამ უპროსოდად რომ იმდენად უპრეცედენტო და იმდენად შეურაცხყოფელი ნაბიჯი იყო საქართველოს სახელმწიფოსა და საქართველოს მოქალაქეების მიმართ და მეორე მხრივ დაუმსახურებელი იმ სიფრთხილისა და იმ ლოიალური პოზიციის ფონზე რაც საქართველოს ხელისუფლებას ჰქონდა გნებავთ რუსეთის და გნებავთ ბელარუსის მიმართ რომ რეაგირებამ ცოტა დააგვიანა მე არ მგონია რომ რამდენიმე საათიანი ფიქრი ჭირდებოდა ბელარუსის საგანგებო და სრულუფლებიანი ერთის დაბარებას საგარეო საქმეთა სამინისტროში და საქართველოს უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირების მხრიდან იმ განცხადებების გაკეთებას რაც მოვისმინე ცხადია რომ ელჩის დაბარებაც იყო სწორი ნაბიჯი და გარდაუვალი ნაბიჯი ამას ვერ გავექცეოდით უბრალოდ და ამაზე ფიქრი შეიძლება და მაშინვე ანუ ამის დროში გაწეულას თუნდაც რამდენიმე საათით არანაირი აზრი არ ქონდა იმიტომ რომ სხვა გამოსავალი საქართველოს ხელისუფლებას უბრალოდ არ ქონდა უნდოდა თუ არ უნდოდა ამის გაკეთება მოუწევდა და აუცილებლად მოუწევდა იმ განცხადების გაკეთება რომელიც გააკეთეს ამ განცხადების შინაარსი სწორია ცალსახად ჩვენ არ შეგვიძლია ხა ამ განცხადების შინაარსის კრიტიკა დავიწყოთ, იმიტომ რომ ყოველ მათგანს თითქმის ყოველ მათგანს ვეთანხმები ის რომ ამ ვიზიტს ჩვენ ვერ შევეგუებით, ის რომ უმკაცრესი რეაგირება გვექნება და ასე შემდეგ, რიტორიკის დონეზე ეს ცხადია, თუმცა რაში გამოიხატება ეს უმკაცრესი რეაგირება გასარკვევია და ამას იმედია რომ უახლოეს დღეებში ვნახავთ როგორც გაირკვა ხა ჩვენ ყველას ცხადია ამის შესახებ ინფორმაცია არ ქონდა ჯერ კიდევ არ ყოლია დანიშნული ელჩი ბელარუსი ამ დროისთვის როგორც პრეზიდენტმა განაცხადა დღეს და ნუ შესაბამისად იქიდან ელჩის კონსულტაციებზე გამოწვევის ეს ნაბიჯიც ამის გამო არ გადაიდგა რომ ყოფილიყო საქართველოს ელჩი ის აუცილებლად იქნებოდა გამოსაწვევი ბელარუსიდან კონსულტაციებისთვის და ყველაზე რადიკალური ნაბიჯი ამ შემთხვევაში იქნებოდა ბელარუსთან დიპლომატიური ურთიერთობების გაწყვეტაზე საუბრის დაწყება და ამ მიმართულებით რაღაც ნაბიჯების გადადგმა თუმცა მე ზოგადად არ მიყვარს რადიკალური შეფასებები და მგონია რომ დაფიქრება გარკვეულწილად მართებს იმასთან დაკავშირებით ამ ნაბიჯის გადადგმა ღირს თუ არ ღირს უბრალოდ ნამდვილად არ ღირს ახლა ენის მოჩლექვით საუბარი ევროპის კონტინენტის ერთ-ერთ უკანასკნელ დიქტატორთან, პუტინთან ერთად უკანასკნელ დიქტატორთან და მგონია რომ რიტორიკისა და ქმედებების დონეზეც ჩვენ ძალიან კაცრად უნდა შევაფასოთ ყველა საერთაშორისო ფორუმზე ეს და მათ შორის ერთ-ერთი ჩემი კოლეგა გუშინ ფეისბუქში წერდა რომ აუცილებლად უნდა ჩავატაროთ თბილისში რაღაც კონფერენცია ან ფორუმი რომელზეც მოვიწევთ ბელარუსის ლეგიტიმურ მართვას ეს იქნებოდა კარგი საპასუხო სილის გაწვნა ლუკაშენკოსთვის ჩვენ თუ თბილისში უმასპინძლებდით სვეტლანა ციხანოვსკაიას ეს ნამდვილად იქნებოდა ადეკვატური და პროპორციული პასუხი მის ამ თავხედურ ვიზიტს მადლობა დავით სამწუხაროდ დრო იწურება მადლობა თემის მიმოხილვისთვის ლუკაშენკოს ეგრეთ წოდებული ვიზიტი ოკუპირებულ აფხაზეთში ამ თემის ირგვლივ გვესაუბრებოდა დავით ბრაგვაძე ანალიტიკოსი უსაფრთხოების საკითხებში დღეს ეს იყო გადაცემის ბოლო ჰეშტეგი გემშვიდობებით შემდეგ ხუთ შაბათამდე დაბრუნდებით ზუსტად 19 საათზე უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით ნახვამდის